ნებისმიერი წვეულების მნიშვნელოვანი შეხვედრის თუ პაემნის წინ ეს ადამიანები ჩვენი წარმატების ლამის 50%-ზე არიან პასუხისმგებლები. სტილურობა, მოდურობა და კარგი ვიზუალი ხომ მხოლოდ 60-ზე არ არის დამოკიდებული. ვარცხნილობა, მაკიაჟი, მანიკიური. მოდა აქაც ბრუნავს, საუკეთესო ქართული სალონის სტატუსი კი წლიდან წლამდე იცვლება. კლუბ ტრიუმში სტილისტებისა და ვიზაჟისტებისათვის მორგი კონკურსი ჩატარდა. გამარჯვებულები 15 კატეგორიაში გამოვლინდნენ. Წელს რადგანაც პირველად შეიქმნა სალონთა ფედერაცია, რომელიც გახდა მსოფლიო ფედერაციის წევრი და ამიტომ უფლება მოგონიჭა რომ ჩაგვეტარებია საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი, რითაც ძალიან ამაყი ვარ. სწორედაც მიეძღვნა დღევანდელი დაჯილდოების ცერემონიალი ასე მასშტაბურად, ასე ლამაზად და კიდევ იმით არის ღირსშესანიშნავი ეს დღე, რომ დღევანდელი გამარჯვებულები გაემგზავრებიან ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატებზე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი საქართველოს ასახებენ. Европейским стандартам, но это настолько приятно, что наконец лед тронулся, и мы в конце концов сможем выйти на мировую арену. Эсэги დღეს წარმოადგენს салон Нанос. ვიზაჟი ეკუთვნის ალექსის, და ისეთი გახარებული ვარ ბულოცა და მირზა რო არ აღნიშნავ, ჩემი ვარცხნილობა ეკუთვნის მირზას. ხათა შორის ძალიან ბევრ კონცერტზე მიკეთებს ხოლმე ვარცხნილობებს. მე ვარ ამ салоნის ძალიან ერთგული მომხმარებელი. Ристас сагамос საუკეთესო ვარცხნილობები, მანიკიური სპეციალისტი, საქორწინო ვარცხნილობა. ნომინაციებში გამარჯვებულების გამოვლენის პარალელურად ჟურნალის სალონის მიერ ორგანიზებულ ცერემონიალზე საქორწინო კაბების და გოგა სუსის შოუ მოეწყო. როგორ უნდა გამოიყურებოდეთ იმისთვის, რომ ახალ ტენდენციებს არ ჩამორჩეთ და თქვენი ვარცხნილობა თუ მაკიაჟი სრულიად შეესაბამებოდეს 60-სა და ტრენდებს? ამას სწორედ ყველაზე კომპეტენტური ადამიანები, ანუ 2013 წლის გამარჯვებულები გირჩევენ. ყოველთვის ვთქვით იმას, რომ არა მარტო მაკიაჟი კი ვაჩუქო, რა თქმა უნდა გავუკეთო ის სილამაზე დავხატო ეს სახე. უბრალოდ კიდე იქნა გასაღებული, კიდე მინდა გავუკეთო ის, ანუ მინდა რომ ხალბატონი სრულად იყოს ძალიან მომხიდველი. დღევანდელი ტენდენციები არის ამ შემთხვევაში ესეთი, რომ თვალებს ხდება უფრო დიდი აქცენტი. ესე იგი სამი ნომინაცია ავირჩიე დღის: საღამოს ვარცხნილობა და საქორწინო ვარცხნილობა. სამივე ჯერჯერობით გამართულა და ძალიან მოხარული ვარო სამივეზე პირველი ადგილი ავიღე. ფილირებული აღარ არის აქტიური, აქტიური არის უფრო ფრანგული მენელება, ანუ ბუნებრივ ფერებში გაკეთებული. მეორე ადგილი გამომაჯა მანიკურის ფანტაზიაში და რა ვიცი, ეს პირველად იყო, ხე არის უფრო ისა ძანფერადი არის ძალიან და რა ვიცი, ავანგარდი იყო ამ წელს, რაც გავაკეთე, გავაკეთე ზღვის ფონი პალმებით გავაკეთე, ძალიან ისეთი რაღაცა იყო. წლის ყველაზე პრესტიჟული და სასახელო წოდება, წლის სალონის სტატუსი ნანოს ერგო. ახალგახსნილი დაწესებულება, როგორც ჩანს, 2013 წელს ყველაზე მაღალი დონით გამოირჩევა. ჟიურის რჩეულის სალონი მრავალრიცხოვან კონკურენტთა სიაში პირველი აღმოჩნდა. მოკლედ, თუ კი ნანოს ხშირი სტუმარი გახდებით, სხვა თუ არაფერი ჟურნალის სალონის მკითხველებში მაინც აიმაღლებთ პრესტიჟს. მე ჩემ თავს ვერ მივაწერ ამ წარმატებას, სიმართლე გითხრათ, ეს ჩემი მირზას, ალექსის, მარის აირას ხელებია და პროფესიონალიზმია. თელმოსულ ადამიანს ვთავაზობ თავ სრულ სერვის მომსახურებისას. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვაცმევთ კიდეც, უკეთებთ ყველანაირ მარცხნილობას, უკეთებთ მაკიაჟს, ფრჩხილებს. ჩვენ ცოტა განსხვავებული სპეციფიკის სალონი ვართ, იმის გამო რომ არა გვაქვს მარტო სალონი, არამედ გვაქვს კავებიც. ეს შეიძლება არც ოსკარია, არც გრემი და არც ნობელი, თუმცა პროფესიონალი სტილისტები და ის ადამიანები, რომლებიც თქვენს სილამაზეზე ყოველდღიურად ზრუნავენ, ამ დღისათვის მთელი 12 თვის განმავლობაში ემზადებიან. რამდენად შეიცვლით თქვენს რჩეულ სტილის ჯილდოების რაოდენობის გამო, ეს თქვენი გადასაწყვეტია. თუმცა დიდია შანსი თითოეული გამარჯვებულის კლიენტურა სწორედ ჯილდოს მოპოვების შემდეგ საგრძნობლად გაიზარდოს.